Ასქერი პარლამენტში უკვე ინიცირებულია მართველი გუნდის ინიციატივის თანახმად. საავადმყოფო ტრანზიტი მხოლოდ საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ორი თვის განმავლობაში იმოქმედებს, თუმცა ოპოზიცია ავადის გახანგრძლივებას ითხოვს. ცვლილებები საარჩევნო კოდექსში შედის და მისი აღსრულება კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას ევალება. სავალდებულო ტრანზიტის შესახებ კანონპროექტი პარლამენტში უკვე ინიცირებულია. ბიუროს დღევანდელ საგანგებოს ხდომაზე ინიციატივა იურიდიულმა კომიტეტმა წარადგინა. დღევანდელი ბიუროს ხდომის ძირითადი მიზანი იყო ინიცირება იმ ინიციატივის, რომელიც რამდენიმე დღის წინ იქნა გახმოვანებული, რომელიც შეეხება საკაბელო მაუწყებლებს და სატელევიზიო არხებს შორის შეთანხმების მიღწევის სავალდებულობას წინასაარჩევნო პერიოდში. ეგრეთ წოდებული მასთხერის პრინციპს პარლამენტი მომდევნო კვირას დაჩქარებული წესით განიხილავს და დამტკიცების შემთხვევაში კანონი მხოლოდ წინასაარჩევნო კამპანიის დაწყებიდან ხმის მიცემის პროცესის დასრულებამდე იმოქმედებს. პრეზიდენტის ბრძანებულების ძალაში შესვლის დღიდან, ეს არის ორთვიანი პერიოდი არჩევნებამდე, საკაბელო მაუწყებლებს უჩნდებათ ვალდებულება ამ კანონის შესაბამისად, რომ გადასცენ საქართველოში ლიცენზირებული ყველა საერთო მაუწყებლის სიგნალი. საპარლამენტო ოპოზიცია მასთხერის მოქმედების 60-დღიანი ვადის კიდევ 20 დღით გახანგრძლივებას ითხოვს. თხმების დათვლის პროცედურიდან ოფიციალური შედეგების გამოქვეყნებამდე. მას არჩევნების მერე პერიოდი წარმოუდგენია, როგორც ჩანს, დრამატულად თავისი პოზიციიდან გამომდინარე, თუკი იგი აპირებს, რომ გააყალბოს ეს არჩევნები და ბუნებრივია, გაყალბებული არჩევნების ფონზე კარგად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რა მდგომარეობაში იქნება მთელი ქვეყანა. ალბათ პროტესტიდან გამომდინარე, ისინი შეეცდებიან, რომ ვაკუუმში, საინფორმაციო ვაკუუმში ამყოფენ რეგიონები განსაკუთრებით. ესევე მნიშვნელოვანია, რომ სულ მცირე ჩვენი იდეა და წინადადება, რომ არჩევნების ოფიციალურად გამოცხადება, რომელიც არ უნდა აღემატებოდეს 20 დღეს, სწორედ ეს 20 დღე მოხდეს ასევე მასთხერის მოქმედების ქვეში. ახალი კანონი მიღებისთანავე ამოქმედდება და მის აღსრულებას მარეგულირებელი კომისია გააკონტროლებს. შეუსრულებლობის შემთხვევაში საკაბელო მაუწყებლებს ფულადი ჯარიმა დაეკისრებათ. რითი განსხვავდება მსოფლიოში აპრობირებული მასთხერი იმ კანონპროექტისგან, რომელიც დღეს საქართველოს პარლამენტში შევიდა და რა პასუხისგებლობა დაეკისრება საკაბელო ოპერატორს, თუ მან კანონით დაკისრებული ტრანზიტის ვალდებულება არ შეასრულა? პროექტი, რომელიც დღეს ბიუროზე განიხილეს, არ ითვალისწინებს ხისიერ რეაგირებას. თუ საკაბელო ოპერატორმა უარი თქვა საარჩევნო პერიოდში რომელიმე ტელევიზიის ჩართვაზე, მის საგნს კომისია განიხილავს და ჯარიმას დააკისრებს. ამასობაში კი დავის პროცესი შესაძლოა იმდენად გაიწელოს, რომ ტელევიზიების ქსელში ჩართვის სავალდებულო ორთვიანი პერიოდის ვადაც გავიდეს. ეს გამონაკლისი შეეხება საარჩევნო პერიოდს, როდესაც საზოგადოების განსაკუთრებული მნიშვნელობის და განსაკუთრებული ყურადღების საგანს წარმოადგენს სწორედ ინფორმაციის ხელმისაწვდომობა. პარლამენტის სპიკერი გასულ კვირას ირწმუნებოდა, რომ მასკერის პრინციპი საარჩევნო პერიოდ შეეხებოდა. თუმცა კოდექსის დღეს დარეგისტრირებული ცვლილების პროექტის მიხედვით საკაბელო კომპანიები ტელევიზიების სიგნალს მხოლოდ არჩევნების დღემდე გაატარებენ. კანონმდებლობის თანახმად საარჩევნო პერიოდად არჩევნების თარიღისა და შედეგების ოფიციალურად გამოცხადებას შორის არსებული მონაკვეთი ითვლება. არჩევნები არ მთავრდება, როდესაც ადამიანები მიდიან და ყუთში აგდებენ ბიულეტენებს. არჩევნები მთავრდება მაშინ, როდესაც ამის შემდეგ დათვლიან, გაივლის ბევრ პროცედურას. შეიძლება იყოს სასამართლო, შეიძლება ასე ვთქვათ გაოქმები, გაოქმდნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არ არის საინტერესო საზოგადოებისათვის. როგორც მინიმუმ მე მიმაჩნია, რომ არჩევნების შედეგები შეჯამებამდე უნდა იქნეს ეს გადაწეული და ეს არის ჩვენს შენიშვნებში და კომენტარებში უკვე მიწოდებული გვაქვს პარლამენტისთვის. კამპანია ის შენგეხებას მონაწილე მედია და არასამთავრობო ორგანიზაციებს ისიც აინტერესებთ, რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ საკაბელო კომპანიები პაკეტის განახლებაზე უარს იტყვიან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამ კანონის ამ მოთხოვნის აღსრულების ეფექტური მექანიზმები არსებობდეს, რასაც არ ითვალისწინებს ეს ინიციატივა. ყველა იმ რეგულაციაზე, რომელიც უკავშირდება საარჩევნო პერიოდში მაუწყებლობას, ეს არის უფასო საეთერო დრო, ეს არის რეკლამასთან დაკავშირებული, ფასიან რეკლამასთან დაკავშირებული საკითხები, მათ შორის ეს საკითხიც იქნება კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის შესაფასებელი. ტელეკომპანია კავკასიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ მასთხერის დღეს წარმოდგენილი ფორმულირების დაკანონებით მხოლოდ თბილისში მაუწყებელი ტელეკომპანიისთვის არაფერი შეიცვლება. რეგიონები კავკასიისთვის ისევ ხელმიუწვდომელი იქნება. რეალურად შესაძლოა ამ კანონპროექტის ვარიანტით, რომელიც მე ნახე, ისარგებლოს სიტყვაზე მეცხრე არხმა და მაესტრო, მაგრამ კავკასია ვერ ისარგებლებს. პარლამენტი მასთხერის პრინციპთან დაკავშირებით საარჩევნო კოდექსში ცვლილებების პროექტს მომავალ კვირას დაამტკიცებს.